არავითარ შემთხვევაში არ წაშალო ვიდეო, რომელიც არ გაგივარდა, თუნდაც 600 ნახვა ქონდეს. მაგალითად, შევდივართ ამ ვიდეოზე. პირველ დღეს, როცა ავტვირთეთ, გვქონდა 3 აგვისტო, დღეს როცა ვიწერთ ამ ვიდეოს, არის 10 აგვისტო. ესე იგი, პირველ დღეს გვქონდა 200 ნახვა, 900 ნახვაზე ავიდა. მეორე დღეს 1800, მესამე დღეს, ანუ 5 აგვისტო 3600 და თითქმის 4 დღეში, ანუ კი, 4 დღე გამოდის, გაისროლა სრულად 76000. ნახე, აი აქ მოხდა მეოთხე დღეს მოემატა. კვანტური ნახტომი აი აქ იყო. და წერს, რომ სამ ნახევარი, ხო, 4 დღე, აი აქ ქვემოთ წერია. თან ამ 76000 ნახვიდან არა გამომწერი არის 65000. ანუ ახალი ადამიანი ჩვენთვის უკეთესია. რეკლამის გარეშე. ხო და რა დასკვნა უნდა გამოიტანო ამ ვიდეოდან? ეგო გადაყლაპე, დაივიწყე რა არის, რამდენი ნახვაც არ უნდა ქონდეს, უბრალოდ დადე ყველგან, არასდროს არ იცი რამდენ ხანში და რომელ პლატფორმაზე გავარდება. თუ დახმარება გჭირდება, ხომ იცი სადაც გვიპოვო?